ჩვენდღეს აიძაბა სიტუაცია თუკი ადრე შედარებით გამგებობით სროლის ხმა გაისმოდა ეს ორი ღამეა არის რომელთან განუწყვეტელი სროლა დაახლოებით 24 საათზე იწყებენ და დილის 5 საათზე 6 ნახევარზე ამთავრებენ ყველაზე მძიმე მდგომარეობა თუხელის კერ უფრო სწორად ამ ღამეს დაახლოებით პირველ ნახევარზე შეიქმნა როდესაც ოსმა ექსტრემისტებმა დაახლოებით 100 მაგაცმა შემოუტია საგუშაგოს штабс, რაც თავსებულია მილიციის ხელმძღვანელობის штаბი და ამავე დროს საგუშაგოებს, როდესაც ავენ ქუთაისის, წყალტუბოს, რუსთავის და ბათუმის შინაგან საქმეთა საქალაქო და რაიონული განყოფილებები. Ну, თავისთავად ცხადია, მილიცია ძულებული იყო იარაღი გამოიყენებინა და ექსტრემისტებმა უკან დაიხიეს. Ამავე დროს, როგორც ჩანს, ესე იგი მომზადებული ოპერაცია იყო, იმიტომ რომ შეუტიეს ნაურის რაიონს სოფელ ავნევს, ეს არის ქართული სოფელი, სადაც დისლოცირებულია აგრეთვე ქალაქ თბილისის მილიცია, ეს არის სამგორის რაიონი და სახელმწიფო ობიექტების დაცვის ლეგიონის ხალხი. დაიღუპა ორი ადამიანი, ქართველი მოქალაქე, ერთ-ერთი არის ტოროშილაძე, რომელიც საკუთარი მანქანით მიდიოდა, იქ ნოლში ცხოვრობს, დიდმუხაში როგორც შევიდა, ეს არის ოსური დასახლება, ესროლეს, როგორც ჩანს სახურავიდან და ავტომანქანაში გარდაიცვალა. მეორე მიდიოდა, ეს არის სიქტურაშვილი გოჩა, აგრეთვე მიდიოდა ცხოვრობს ავნებში, მიდიოდა სოფელ თავის სოფელში ავნებში, როდესაც გაერა ისე იგივე სოფელ დიდი მუხა, ესე იგი ისაც იქ მანქანაში იქნა მოკლული. გარდა ამისა, ნაპოვნია მანქანა, რომელიც ეკუთვნის ვიმე შეყილაძეს, სხვა დანარჩენ მონაცემებით გინდება იქვე ავნებთან ახლოს და როგორც ფიქრობენ, ნახე სისხლიანი კუდები ტანსაცმელი და ფიქრობენ, რომ ორი უნდა იყოს, მაგრამ ჯერჯერობით საკითხი გაურკვეველია. აი ახლა ამ ეტაპზე კომენდანტი კვანტალიანი გენერალი იმყოფება ქარელში, სოფელი ავნევი ალყაშია მოქცეული 20 ექსტრემისტების მიერ და ესე იგი მიმდინარეობს ხელჩართული ბრძოლა და გაფიცრებული სროლებია გაჩაღებული. ესე იგი ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ყველაფერი გამოიწვია, რომ გუშინ წინ ღამით დააგავეს ესე იგი ორი ექსტრემისტი 20, ესენი არიან კელეხსაევი მერაბი, რომელიც ჩაწერდა ცხოვრობს კემეროვოში და მეორე არის ალბოროვი ქარელის რაიონიდან ცხოვრობს ქარელის რაიონში, მივიდნენ სნოში ქარელის რაიონში და ორი ქალი მოიტაცეს, დაუპირეს გაუპატრულება. Ну, кам ქალებმა შეძლეს თავი დაიახსნან, მოვიდნენ სოფელში განაცხადეს. სოფელმა დააკავა ორივე. აღმოჩნდნენ ექსტრემისტები შეარაღებული, საკმაოდ ძლიერი, ლიმონგებით, სანადირო თოფით და აგრეთვე ჩივი იარაღით. Და სამაგიეროდ ოსმა ექსტრემისტები იმავე ღამეს თავს დაესხნენ ქართულ ოსურ სოფელს ნაურის რაიონში, ეს არის ქალეთი და ძევლება წაიყვანეს მაისურაძე მანანა პედაგოგია, მასწავლებელია, გოგოლაძე შოთა ძღოლად მუშაობს და გოგოლაძე მერაბი იქვე ცხოვრობს კოლმეურნე, გოგოლაძე თემური და ხაბაზაშვილი მურმანი, რომლებმაც განაცხადეს, ესე იგი ოსმა ექსტრემისტებმა, რომ უნდა გაეცვალათ აი ორ პიროვნებაში, რომლებიც მიადრე მოგახსენებთ, მაგრამ ესე იგი ფაქტურად გამოდის, რომ მშვიდობიანი მოსახლეობა მოიტაცეს და წინადებას გვაძლევენ, რომ დამნაშავ ელემენტებში გაიცვალოს. ალბათ ჩვენ შინაგან ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ ზინი ძევლების ნაურში ყავდეს ხუთი პიროვნება, ესე განთავისუფლებული იქნას და ჯერჯერობით მიმდინარე ტარდება ღონისძიება. ამას ემატება ისიც, რომ ოსები, როგორც აცხადებს ცენტრალური ტელევიზია, რომ ბლოკადაში არიან მოქცეულები, განათება არ აქვს, ესე იგი არ შედეს ურცად სანოვაგე. Თუ თქვენ ღამე მოგზანდებით და გადახედავ, ძალიან დიდი რაოდენობითა შეტანილი ესე იგი გენერატორები, რომლებიც ფაქტურად ოს მოსახლეობას სინათლეც აქვს, ტელევიზორს უყურებს და ქართულ მოსახლეობას, ფაქტურად ქართული მოსახლეობა დარჩენილია სინათლის გარეშე. იმ განცხადებას, რომ ეკონომიური ბლოკადა ჩვენ თვითონ არ შეეფერება სიმართლეს, აგერ აქ არიან ამხანაგები წითელი ჯვრის წარმომადგენლები, ორი დღეა ჩამოვიდნენ, ჩამოიტანეს ორი მანქანა სურცად სანოვაგე და მედიკამენტები, რათა გადაცენ ოს მოსახლეობას ცხოვრებში, ცხოვრებს ცხინვალში, მაგრამ მათ კატეგორიულად მიღებაზე უარი განაცხადეს. და აგერ თვითონ უფრო ალბათ დაწვრილებით გეთქვია ამხანაგები, თუ რა ღონისძიება ტარდება იმისათვის, რომ როგორმე მიაღწიონ იმას, რომ ესე იგი შეიტანონ სურცად სანოვაგები და მედიკამენტები შიგნით. ესე იგი ფაქტიურად ცხინვალში დღეს ქართული მილიცია კი არა, ქართული კაცი კი არა, ის ვინ ცხოვრობს ქართული ადამიანიც კი ვერ შედის. აი წუხელის კიდე ორი სახლი დაწვეს ოსმა ექსტრემისტებმა შიგ ცხინვალში და ერთი თამარაშენში. წუხელი გარდა მაგისა თამარაშენს დაესხნენ თავში, ქართული მილიცია, სატრანსპორტო მილიცია, სამაგერო ცეცხლი გაუხსნა და ესეც მოგერებული იქნა. უხანდელ აი ოპერაციებში აქ ცხინვალში დახმარება გაგუწია შინაგანმა ჯარებმა, რათა ესე იგი იმიტომ ის მე მგონი პირიქით მათ მომადეთ, რომ წუხელი არც ერთი თანამშრომელი არ დაღუპულა და არც ესე იგი დაჭრილა. მოგეხსენებათ, რომ წითელი ჯვრის საზოგადოება
ეს საერთაშორისო ორგანიზაცია, ეს არის ნეიტრალური ორგანიზაცია და ბუნებრივია ჩვენ უნდა ვიყოთ იქ, სადაც ადამიანს უჭირს. მიუხედავად მისი ეროვნებისა, პოლიტიკური თუ რელიგიური მძამსისა. Სწორედ ამ მისით ჩამოვედით ამჟამად და ცხინვალში. ეს არ არის ჩვენი პირველი ჩამოსვლა. ისათვის ჩვენ აქ ჩამოტანილი გვაქვს 4 მანქანა ტვირთი. 4 მანქანა ტვირთი, ეს არის ძირითადად კვების პროდუქტები, მედიკამენტები, შესახვევი მასალა, ერჯერადი შპრიცები. Უკვე 2 დღეა ვართ ცხინვალის შესასვლელში, მაგრამ ვერც ერთმა ჩვენმა წარმომადგენელმა ცხინვალში შესვლა ვერ მოახერხა. არ მოდიან ჩვენთან მოლაპარაკებაზე, მიუხედავად იმისა, რომ ჩაერია და შუამავლის როლი იკისრეს როგორც საკავშირო ტელევიზიის წარმომადგენლებმა, ასევე უცხოელმა კორესპონდენტებმა და თვითონ ჯარის ნაწილებმა უარი განაცხადეს ამ ტვირთის მიღებაზე. ეს მაშინ, როდესაც თითქმის ყოველდღიურად ჩრდილოეთ ოსეთიდან, თვითონ ცხინვალიდან იგზავნება დეპეშები როგორც ცენტრში საბჭოთა კავშირის პრეზიდენტის სახელზე, ასევე წითელი ჯვრისა და წითელი ნახევარმთვარის საერთაშორისო ლიგაში, იმის შესახებ, რომ საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება არ ეხმარება ცხინვალის მოსახლეობას. ჩვენ ალბათ იძულებული გავხდებით ამის შესახებ გავაკეთოთ ოფიციალური განცხადება, პროტესტი და ვაცნობოთ საერთაშორისო ლიგას და მოვითხოვოთ საერთაშორისო ლიგის წარმომადგენლის, როგორც საკავშირო წითელი ჯვრის, ასევე საერთაშორისო ლიგის წარმომადგენლის ჩამოსვლა, რათა დარწმუნდეს ალბათ მთელი მსოფლიო იმაში, რომ ცხინვალში ხდება დღეს საერთაშორისო ნორმების ყოველგვარი ნორმების დარღვევა. საომარი კონფლიქტების დროს მშვიდობიანი მოსახლეობა და მით უმეტეს ბავშვები და ქალები არ უნდა ზარალდებოდეს. Saati akıdan gidiyordu mankada. Ori mankada erti yuko. Şiguli erti yuko. Bosmuçi. Am mankada sosma ekstremiste pata uşides. Ori yu takarges. Ori gide uktari yamiz. Çöşe vitret sopun tuvarma da. Bes tavuklari ruvisi tan halkı cipovidre da. Çavuzgayı tuvarkada işte kadavit. Kuelali kadu uktid. Da. Rabote cerbe mesroles da davuceri perşim. Havis areşi da becepşi. Acılebiş havis areyim. Acılebi yarıyım. Acılebiş krone transportu yoru yarısı da eğim. Eğimek. Hocam anam bolum da kavit olayız. Tüya kavun tarih şu şebi yapış mağaz. Raya sunuz. Raya rakı yarmış. İzletin şemo gülüceğiz. Şemo gülüceğiz. Az kolka bir tabak. Tavis alsın. İzletin yarakı yapma. Çön sonra git raya yarak. სუხელის 23 თებერვალს ატყდა სულები ავნევის მეზობელ სოფლიდან, ოსების სოფლიდან. დაახლოებით რომელიც არის? ცხრის ნახევარზე საღამოს. ეს სულები გამეორდა გამით, ერთ სამჯელ ოთხჯელ გაემეორეს და დიდი ოჩერებით, ეს ავტომატიური ის იყო რაცა. ხო. მე რო დილით ახლა საშველად ჩვენმა ხალხმა მიმართეს მეზობელ რაიონს, ქარელის რაიონში წამოვიდა მილიციასთან ერთად.
და ამ მომენტში უკვე ატყდა სროლები, გავიგეთ ჩვენ სოფელში, რომ ის ხალხი რომ გამოვისტუმრეთ, ატყდა სროლები და ვიცოდით უკვე, რომ ცუდი ამბავი იყო, იმიტომ რომ დილით ვნახეთ ორი კაცი კიდე მიცვალებული. იქვე ავნებიდან გასასვლელში ერთ ალეკო უკაცრავად ეს როლები ეს 20 ექსტრემისტები პირდაპირ სოფელში ისროდნენ სოფელს ესროდნენ სოფელში დურგლიშვილი ყარამანი 70 წელს მიღწეული კაცი ეზოდან გამოვიდა თუ არა ეზოსკარებში მოკლეს გამოვიყვანეთ ეს დაჭრილები იქნებოდა 4-5 ნახევარი ეს როლი გზელდებოდა კი გზელდებოდა და სამხედრო ძალა სამხედრო რაზმი თუ რას უწოდებენ ჩვენ სოფლიდან დგას 2 კილომეტრში და 4 საათამდე საათ ჩამოვიდა მთელი თითქმის ეს 4 საათი კი დღეს 4 საათი თითქმის სუტკა მიდიოდა რა სროლები რაც დაიწყო და არავინ ჩამოვიდა საშველად 4 საათზე ჩამოვიდნენ დიდი ხვეწნა ბუდარი დევნით 6 საათზე როგორც იქნა გამოგვისტუმრეს იქის იკარუსიც საქართველოს შეგანსაღოთო რა გამოგვისტუმრეს როგორც იქნა რა ვიცი დიდი ხვეწნა მუდარი და ჩვენ წამოიყვანეთ დახოცილები და დაჭრილები დახოცილები ორი სამი კაცი ყავდა აუნევში უკვე დახოცილები სკოლის შენობიდან წამოიყვანეთ და ეს დაჭრილები 1-7-8 ადამიანი და ზო გამოვედით აუნევიდან ისევ შოლები მიმდინარეობდა ალყაში იყო ჩვენი სოფელი მთელი დღის განმავლობაში პირდაპირ ქუჩაში სახლებს ესროდნენ მარანელ სიმონის სახლი დაიწვა ხოდა გზადაგზა გვაკრეფინებდნენ მიცვალებულ ახალგაზრდა ქართველ ბიჭებს მეორე მოხვედრილი ისის მიდამოში მარჯნივ საძილე არტერიიდან 2 სანტიმეტრში საბედნიერო საძილე არტერია არ არის დაზიანებული გასულია ხერხემალში ზურგისტვინის დაზიანებით კისრის დონეზე კისრის მეხუთე მალის დონეზე და ტყვიარი ჩარჩენილი იქ მოტეხილი აქვს ესე იგი კალები მალის და კეთდება ამიტომ ოპერაცია ავტოფე ძალიან მძიმეა 4-ვე კიდურში მოძრაობა წართმეულია გრძნობელობა არ აქვს ცხელში აღარ მინდა ხა დანამომეც ასოცირებული გარდა ამისა მოხვედრილი აქვს მარჯნი ბეჭის არეში ერთი ტყვია გასულია ნუ ფილმში თუ არა ეს კიდევ საკითხავია გამოსული არის იღლიის ფოსოში იქაც გადარჩა ბეძზე არტერიიდან გარდა ამისა მარცხენა თუ მარჯვენა ხელში აღარ მახსოვს და ფეხში ესე იგი აქვს კიდევ 2 ტყვია მოხვედრილი 4 ტყვია ამბიც მოხვედრილი გარდა ამისა 3 საათი თუ 4 საათის განმავლობაში ეგდოდა ვერ ეკარებოდნენ რომ გამოეყვანათ ну по лотерее это тави пьяна да там даже изменили да главное что там будет чиан да да შოდენ მარან ლეფთან ერთად თამაზი გიორგიძე და ხეთაგური მე იმას ვიტყვი რომ ჩვენ გაგვიფუძდა მანქანა კაროპკა გაგვიფუძდა თავზე გადაგვიარა ვერტალიოტი ვაკეთეთ ეს ისა მანქანა წავედით წინა
ამედით თუ არა მაღლა ამოვედით უკვე აჩნა თუ არა მანქანა გამოუშეს უკვე ტყვიები შიგნით ვიძექით ჩვენა სამი კაცი ვიძექი და უკარიჯდნენ კიდე ცხრა კაცი მოკვდა ხუთი ოთხი ერთი დაიჭრა და გადავრდით ჩვენა ღმერთმა გადაგვარჩინა ეს ორი დაიჭრა თუ როგორ გადარჩა მე გადავრჩი იმიტომ რომ გავაღი კარები კარებმა დაფარა და გამოვიქცა რავი ფაქტი მოხდა დაიღუპნენ ოთხი ქართველი ვაჟკაცი ერთ-ერთი მინდიაშვილი მერაბი მინდა ცალკე გამოხატო ვინაიდან ხეობაში თამარა შენიკეხვი სადაც ძალიან უჭირს ამჟამად ქართულ მოსახლეობას ეს ადამიანი იყო ერთ-ერთი ქართველი რომელიც იყო სულის ჩამდგმელი იმ ქართველი ხალხისა რომლებიც ამჟამად იმყოფებიან იმ რეგიონში და ძალიან უჭირთ კონდრატ აი ამ დაღუპულებს ჩაეც ქართველებს იარაღი არავითარ იარაღი არც ერთ დაღუპულს არ ჰქონდათ ეს უკვე დადგენილი არის წინ როდესაც ვათვალიერებდით სამწუხაროდ უკვე მოკლულების კასრაძისა და მეორე ხაბარელის ახლოს ნახეთ ჩურჩხელები ვაშლები და სხვა რაღაც ხელი და როგორც დადგინდა ეს ხალხი მიდიოდნენ გორის რაიონში სადაც თავისი ცოლშვილი ყავდათ და ცოლშვილი სანახავად მიდიოდნენ ბატონო დავით რანდერთაც ჩემთვის გახდათ ცნობილი თავად ცხინვალში მოხდა ოს ექსტრემისტებს შორის შეტაკებები ვერ გაიყვეს ქართველთა ქონება აი თქვენ თუ იცით ამის შესახებ რა დიახ ეს ზუსტი ინფორმაცია არის და დღესაც ეს დავაზუსტეთ ველაპარაკეთ ერთ-ერთ წარმომადგენელს შინაგანი ჯარებისა პატპოლკოვნიკს გვარს არ დავასახელებ რომელმაც ეს ინფორმაცია დააზუსტა და თქვა რომ ძალიან შეწუხებული ვართ ვინაიდან ქალაქის მილიციას აღარ ურეკავს ის შეწუხებული მოსახლეობა მოდიან ჩვენთან და დღეში დაახლოებით 10-15 ასეთი განცხადება მოდის რომ ესე იგი ოსი ექსტრემისტები ნამდვილად ძარცვავენ უკვე თავის მოსახლეობასაც ჩვენ ვაფიქსირებთ მკვლელობის დაჭრის ფაქტებს ვიძახით რომ აღძრულია სისხლის ამოთლის საქმე და ამაზე ინფორმაცია თავდება ну то есть შემთხვევა ასეთი ასე დასრულდება რომ მკვლელი არ იქნება მოძებნილი არა ამას ადგილი არ ექნება იმიტომ რომ ჩატა და მუშაობა და დავადგინეთ ეს მკვლელები სანქციონირებული არიან ამჟამად ძებნაში იმყოფებიან და ამასაც ადგილი არ ექნება ეს მკვლელობა გაიხსნება მკვლელები დადგენილი იქნება და დაჯილდები იქნებიან სათანადო მოარეობა ძალიან დაძაბულია. დღითი დღე იცავება. სისხლი რო იღება იქ იწება მტრობა. უსასრულოდ არ შეიძლება რომ გაგძლდეს ამას რაღაც ბოლო მე ოპტიმისტი ვარ და მე ვფიქრობ და ყველა ფიქრობს რომ დადგება დრო რომ ამას მოიღება ბოლო. თქვით რომ ეს შესაძლებელია თუნდაც აი გუშინდელი განეცეთი სოფლელი ადამიანები რომ ესე ვერაგულა თავს დაესხნენ დაწვეს იცით რა ამის შემდეგაც შესაძლებელია ხედი საქმგენა იცით რა უნდა გითხრათ მე გითხარით მე ხუთი წოტადიკა ავღანეში ვიყავი ეს აღარ არის საიდუმლო მე იქ ყველაფერი ვნახე ყველაფერი მინახია მაგრამ რაც გუშინ მოხდა აი ეს ყველაფერს გადააჭარბა გადაიხდა პირველი ნაბიჯები ის ნაბიჯები ატარა მაგრამ გადაიდგა ნაბიჯები დღეს მოვლაპარაკდით რომ როგორც ოსების ხარედან ისე ძველების ხარედან უნდა შეწყდეს სროლა ბალაგებას ხომოსრებდა სამხედროების გააქტიურებული მოქმედება თუნდაც რომისტებიც ნაუდა აი გუშინ გუშინ წინ სამხედროები დაიწყეს ობიექტური მოქმედება ჩემი ბრძანებით როგორც კომენდანტი სამხედროები მე მექვემდებარებიან ისე მექვემდებარებიან კიდე მილიცია და ჩემი ბრძანებით ჩემი ხელმძღვანელობით სამხედროებმა დაიწყეს ობიექტურად მოქმედება თავისი მოვალეობის შესრულება ერთი ორი თვისთვის დიახ თავისი მოვალეობის შესრულება როკის უგელტეხილი სამხედროებმა შინაგან ჯარმა გადაკეტა და მოსკოვიდან ჩამოსულმა პოლკოვნიკმა კატლიაროვმა როგორც კომენდანტს
გადაკეტილია გზა როკის უღელტეხილი და არც ერთი მაქანა არც იქიდან არც აქედან გამოივლის მარტო გამოივლის უღელტეხილის უღელტეხილზე მარტო სამხედრო მაშინები რომელიც არის საჭირო ეგრე ეს არის გარანტია რომ ჭდილო ასეთიდან ვეღარ შემოახცევენ ის ეგრე წოდებული ბაევიკები ხო არ შემოვა იარაღი რა უნდა გითხრათ ისეთ იქიდან მე გაძლევთ სიტყვას არც იარაღი არც ბაევიკები მაშინით ვეღარ შემოვლენ მაგრამ მე უნდა გითხრათ აქ არის პოლკი ვერტალიოტის პოლკი რომელიც ცხინვალიდან ვლადიკავკაზში ვლადიკავკაზიდან ცხინვალში დაფრინავენ მე არ შემიძლია პირდაპირ გითხრათ რა გაქვთ იარაღი გაქვთ თუ სურსარცანოვაგე მე ამის თქმა არ შემიძლია მე ამას გადავამოწმებ როგორც კამინატი მე ვაქცევ ყურადღებას და შემდეგ საუბარში მოგასმ CNN'i yiyeceğiz. Çıkın varız. Duşeyin hocam. Bayevi kep. Пулеметный огонь и минометный огонь, так что... А до этого еще обстреливали войсковую часть. Погиб врат. ბაზნოგურა, აი მოკლედ, გასვის თქვენი მდგომარეობა, მაგრამ აი მაინც რა მოხდა? როდესაც მოდიოდით მანქანით გთხოვეს რომ დასხედითო მანქანაზე და გადაიყვანეთ ეროდამისოლ. ჩვენ ახლა დავსულ რამდენი კაცი იყავ? ხუთი მაღლა ვიყავ და სამი კამიკაში იყვნენ, რვა. თქვენ სადიჯეთ? მაღლა. მაღლა ვიჯეკით. მე საერთოდ სასაკა ვისაა ხო? მე ზაბავს მაგრაშკა იქ ვისხედით. და რა მოხდა? რომ მოვიეთ მაღლა როგორ გავსურეთ იმ ფიჭოს და დაგვიწყეს სროლაი. ესე იგი პირდაპირ ესროლეს კაბინკაში. კამერა სულ აბორიაღეს აადინეს წერმოდა და მე ესე იგი ჩვენა მე და ჩემი ქვიზლი ელბაკიძე ქურთელი ჩავკუნჭენ თიკა. სასა ის იყო დემწყო ბაგრაშგაი. ხოდა უკვე ესე იგი გავლენი მქონდა ამ ხელებში და მეთქი რომ ახედა მეოთ არა წინახრიდანა და ესროლად მე საღარო თოცალი მომდო. მეთქი ხოდა როგორ მოვედიძილსა ეს მძღოლი უკვე აკეთ აღარ იყო მძღოლი და სწორები ვიღარ დავინახე და მე როგორ მოვედიძილსა მე მიწრას მომტრომა ისა მამაშვილის ლულაი ავტომატიზაი და კასტოი მესო და სულ ამამჩრიკეს ჯიბეები გას რა აკრ ჯიბეში რა აკრ და ერთი მქონდა სამძორო ფული ახლა მეთქე ერედიდან გორამი მეთქე რომ ჩავსულიყო რომა და წასულიყა ჩემი ოჯახობა მყავს იმაში ლენგორის მხარეზე ხო და მერე მითხრა რა ვი ახლა ალბათ ღმერთ მას მიშველა რა ვთქვა ახლა მე მართლა ხოდა მე მითხეს მომტრომა სადაც მოხვედიო ისე ვწადიო
Ne var? Tbilisi s***. Domini sürecek. İmim avtobüse. Öpkıya peçik olacak o gibi. Esi kolu. Merisi tkvamin dedi. Ne diyor dedi. Sven Nazi. Tamara Sidan. Ne otkı? Ne otkı son ismi ya tepostidan? O ne? Ama böyle yoksa. Çemzi niko kadmok de bulur ağaç. Biraz ki yardım inak ya. Şen tkoli yıkabı. Kavim zoli. Ay ruha petkıda da ruda avgar gime. Orientasiya, mozra oviz. Ami esmere, iku meşebuli çemiz mimarda. Ve uri mkharez, marjona mkharez da marskana mkharez iku. Ak aru iz kalashnikoviz. Automatiz kalashnikoviz margiz. Uyev ya.